მოგესალმებით მეგობრებო. სასიამოვნო სიახლით მოვედით თქვენთან. შეიქმნა ახალი კლუბი Off-Road-ი 24-7-ზე. ადმინისტრატორები გახლავართ მე და ნინა. კლუბი შეიქმნა ოფროუდის, თავგადასავლების, ექსპედიციების და ბუნების მოყვარული ადამიანებისთვის. აქ შევხვდებით ძალიან ბევრ საინტერესო შემეცნებით და სასარგებლო ინფორმაციას ოფროუდის თემატიკაზე. ამასთან ერთად ჩვენი კლუბი იქნება საკმაოდ სახალისო, ვინაიდან დაიდება ჩვენი ვიდეოების კადრს მიღმა ისტორიები. შემოგვიერთდით ჩვენს ახალ კლუბში Facebook-სა და Instagram-ზე. ჩვენს კლუბში შევხვდებით სხვადასხვა რუბრიკებს. მათ შორის ერთ-ერთი რუბრიკა იქნება ჩვენი ავტომობილების დეტალური განხილვა. ეს ინფორმაცია სასარგებლო იქნება ორი მიმართულებით. პირველი, თქვენ თავად გექნებათ საშუალება განსაზღვროთ თუ რატომ გადალახა ან ვერ გადალახა კონკრეტულმა მანქანამ კონკრეტული დაფხვარება. მეორე, დეტალურად იქნება განხილული ჩვენი ავტომანქანების ტექნიკური მახასიათებლები, რის მიხედვითაც შესაძლებლობა გექნებათ დაადგინოთ ბიუჯეტი. თუ რა ბიუჯეტზე შეიძლება გავიდეს კონკრეტული ავტომანქანა ამ კონკრეტული მომზადებით. ეს ძალიან საინტერესოა დამწყები ოფროუდერებისთვის, რომლებსაც ძალიან ბევრი კითხვა უჩნდებათ აღნიშნულ თემებთან დაკავშირებით. და როგორც ყოველთვის, რას ელოდება ხალხი ვერულავასგან? ვერულავასგან ელოდება გემრიელ კერძებს. მე თქვენ გპირდებით. იქნება გემრიელი, ეგზოტიკური და თქვენთვის სასიამოვნო კერძები ყოველთვის. ჩემი გამოცდილებით თქვენ ასევე იხილავთ ბევრ გაწყვეტილ სამოხსიდე თოკს, ბოლგაშვებულ ჯალაბარს, გატეხილ ნახევარ ღერძებს, ჩაშლილ ხიდებს და გაწყვეტილ ეგრეთ წოდებულ კარდანს. მაგრამ ამასთანავე ერთად განხილული იქნება უსაფრთხოების ზომები, რომლებიც დაგვიცავს ფიზიკური დაზიანებისგან. ასევე განვიხილავთ უგზოობაზე სიარულის დროს ეს ყველაფერი როგორ ავაცილოთ თავიდან. ჩვენ ასევე ვისაუბრებთ ოფროუდ ეთიკაზე, შტურმანის დანიშნულებაზე, რადიოკავშირის ქონის აუცილებლობაზე და ზოგადად ჩვენ გუნდურობაზე. ჩვენ მოგცემთ რჩევებს თუ როგორ გამოიწეროთ სხვადასხვა ნაწილები ონლაინ მაღაზიებიდან.